მოგესალმებით უყურეთ შემოკარგებო, ეს არის თემგუ ბარაძე. მოკლედ თქვენი თხოვნით წინა ვიდეოში ბურგერი რო ჭამეთ, გარეთ გადიო, ისაო, ესაო და კარგად დღეს ესე მოხდა რომ საქმე გვაქვს, ჩემს კოლეგას აქვს ყოლე დაბადების დღე და ნუ მაღაზიაში უნდა გავიდეთ, ქართული ღვინა უნდა უყიდეს სხვათა შორის და ნუ მეთქი ბარემ გზად გვაქვს მეთქი რაღაც საინტერესო და საგემოვნებელი, რასაც კიბელს გაკრავდა მამენტ კაცი. ვინთან არის? დანტულა. აი თაკოცაც არის. აჰა. Ezet spune Norvegia, Oslo. Dantula mica taops, dedi costan ert. Met sadgats muflo khinep. Atma unda dam daglili samsakhuris mere. Ah, ras. Erti plusia kam pola pers. Dges sakhshi chamar momitsvs. Chveni autobusi, bia. Chi migo? Gad movedit autobusi. Ai shorts ikitken. Arts tu ise shorts moment, 300 metri ani. Aris didi tsentr, savajro tsentri da მარტო მან დიყიდება ეგ რაღაც. ერთ-ერთ ვლოგში ეგ თემა, bubble tea თემა, გაგიზინჯავთ, უნდა მეთქვა. ან დავაგემოვნეთ თქვენთან ერთად. რა ვიცი, თაკო იძახის რომ ტაილანდიდან არის. არა, ტაილანდიდან არა. კორეული. კორეული, კორეული რაღაც არის, მან მე მათ ვიძახი რომ ეგ ჩისტა ამერიკული ბაზარი არის. Really dude? Hey, hayda. Hay, hay, ваше, ваше, ваше. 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 მოკლედ შემოვედით სავაჭრო ცენტრში. პატარა განდონა ბავშვებმა ჩაჭრა გააკეთეს სერიოზული, იმენა არ მიყვარს ხოლმე ვიდეოში რომ მეჩრებიან, უშნოთ. ხო და მოკლედ ახლა მივხედავთ პირველ რიგში ღვინოს დავითხრათ, იმიტომ რომ 6-ზე იკეტება ეგ თემა და მე უკვე გადავალთ ნუ კუჩის მონობაზე ასე თქვა. დანტეც ამოვიყვანოთ ცოტა, გავამზეუროთ. ე, კაცი. უბუჩი. აბა, say hello to the robots. მოკლედ ესე ძღვინო რუსთაველის საფერავი ქვევრი 2021. ჩემს ვიდეოში ისეთი პროდუქტები მაქვს გამოჩენილი, გინდა ქართული, გინდა ისე ამ სპონსორების არა გაქვთ თავში ტვინი თუ არა. მოკლედ. ეს ძმასვენაცვალე ომარის 64 იქნებოდა სავარაუდოდ, ყველაზე მწარე соусები. მოკითხა ომარის? Hellfire ძმასვენაცვალე, აბა. აჰე, doomed. Doomed სადარ. აი 666. იმენაზე სატანა როა ხატი რო დალევ და იმენა. აი ეს ხალი კიდე. ა ვამპირა. ჩემი. ის ნახე. ო მაგას მაგას დალევ იმენა და ატომური ბომბია წვეჩი ეგრევე ეთქვა. მოკლედ, სად ვიყავით? არ ვიცი. ეხა წავედეთ კონდოგი, იმიტომ რომ კონდოგი? რიგია მან ძალიან სერიოზული და რაც უფრო მალე მოვიშორეთ, მით უფრო კარგი იქნება. თან შია, მთელი დღე არაფერი არ მჭამია და წამალი დასალევი მაქვს. ოხჭი, ახლა დაამოღამეთ რიგი. როცა მივიდეთ იქა, რაც ყველაზე მეტი ხალხია იმენა ეგ თემა არის. მარტო აქ დგას ხალხი იმენა, შეხედე რა ხდება. მოკლედ შევუკვეთეთ, ოღონდ ძალიან დიდი რიგი არის, იმენა საშინელება არის. თაკომაც და მეც შევუკვეთეთ 50% მოცარელა და 50% ხორცი და ზევიდან ანუ ამოვლებული იქნება რამენის რაღაცებში, არ ვიცი, რამენი ეწერა მეთქი რამენი უეჭველი, იმიტომ რომ რამენის გიჟი ვარ ის. სასისკი იქნება ჯოხზე რამენის გემოთი. ვიზდეთ. დანტე ტკბილეულების მაღაზიაში გაიჭრა. ნაო мама. შენ კიდე ტკბილე გუნა? აა ბიგ ბურგერი. მე უღლე მეგრევე გადაწყვიტა რომ დანტეს ბურგერი მინდა. ამახია ფული წავით. და როგორც ყოველთვის, ნუ ჩვენ დაგვაბარეს კალიასკის მიხედვით. ნაის. Here we go boy. და ესეთი რაღაცა ვიყიდეთ, ნუ დანტესთვის არა, ჩვენთვის, მაგრამ პატარა ისტორიას მოგიყვებით, სამსახურიდან მოდივარ, დაღლელი, ვიცი რომ სახში ბურგერი გვაქვს და თაკოს მოაქვს უზარმაზართებშზე. აი ეს. მეთქი ეხა გამასწარი აქიდან დროზე მეთქი. აი როგორ შეიძლება? ეს კიდე ხო, ანუ ეს მესმის. აი ეს. Dude. შეხედეთ რა პატარა. რიგების დედავატირე იმ. ძალიან დიდი რიგია ხო? უზარმა, აი 45 წუთი უნდა იდგე, იმიტომ რომ მარტო აქ ყიდიან. გარეთ გამოდიო მამ, რეალურად იმინა. ისეთ ცენტრში ვარ. ამას იმენა ბოშკო, მირჩევნია რომ ინტერნეტში შევკვეთო სახში მომიტანო და ჩემთან კომფორტულად ჭამო. დანტესაც მოშივდა. არ ვიცი სად და როგორ არის, მაგრამ ნორვეგიაში ბავშვებს ფულს აკეთებენ იმის დედავატი. აი ტოპ ბიზნესი არის. ჯერ მარტო ეს ელსა და ანა და ფროუზენის თემები ხო ხალხი იყიდება, მე ეს სონიკი, იქეთური, აქეთური და აი ეს ბავშვობაში ხომ ეს ეცა თამაშები. Hot Wheels ისანში იყიდებოდა 5 ლარი ღირდა. ეგ იყო ჩვენთვის პიკი თამაშის და იმის.
ha ერთი ორი რაღაც ჩხარუნა მქონდა ისიც რა საბჭოთა კავშირის სათამაშოები мама ჩემის ნახონ და ბაბუა ჩემის ნახონ და რაღაც და ამათ ნახე რა სათამაშოები აქვს მაკვინო გუიდო მაკვინო ისაო ისა ტრაქტორინო სიმულატორიო რაღაცაო არ ვიცი ეს რა არის აი ესე რაღაც სულელს არ უყურებ ა მამე დაგე თაკო საჭე აკლედ მესეჯი მოგწერეს შუა შოპინგის დროს ვინო არიქა თქვენი სასისკი მზად არის კაი სანამ ვინმე შეგვიჭამა ვინო ცოტა სტრაფი სპორტული ძუნძულით მივდივართ რომ კალორიები დავწვათ ხო აქ ვიღაც აქ უნდა დავჭარიყავით წესით და სათხედავ ძახს არ ჩანს ძახს ეცეთ თუ დავაფიქსირე მან იქნებოდა უხარისხო ზუმი იმენა და ძალიან პრიკოლი იქნებოდა კიდევ ეს გამონდონა ბავშვები გამომეკი ორივე ჩვენია ხო ეს არის თქვენი კონდოგი ერთი არის რამენით მეორე არის ჩედარით ნაის აი ცოტა ხანი გამორთავ კამერას ჩაგერთვებით უკვე ჭამით ნახოთ აბა როგორ გემოზე იქნება აუ დავაი აუ რა გემოა აუ სიზენინგი თუ ნაბა ძალიან მაგარია ხოდი ჰაჯენ ჯემ გასინგე ჯემ ჯემ გასინგე და ნახე აბა ტაკოსი გავსუჯოთ ჩანდემრელია ჩემი ჯობია ოპა ჩემს ასლე დაედია ცოტა ცოტა ქულა საჭმელია მაგრამ ძალიან ძერსია მოცარია როგორი წელება გოგა ბიჭო ძანგემრელია მან ჯერ ხორცამდე ვერ მივედი ბავშვებში იმის გიჭამია მაკარონები რო იყიდებოდა უმად ეგეთი ბაზარი აყრია ზევიდან ხორცი სად არის ხორცი ზეფიმენა და არ გაიჭიტა ჯერ შემო ლოხა საფში წამეღო და იქ მეჭამა რეალურად მაგრამ გაცირდები ტრანსფერებული ბუდა ვის დერ რედ ფრემ ია ოსო ლიტილ ვენსტრა ია სო სერ დერ დერ ფორ ან დენ სუში ბუტიკენ ოსო ფორ ან გოტერ ბუტიკენ ოკე ჩაკ ფაილი ხაშე გოტი პროსტა იმისთანა ვიზუალზე არის რომ რო შეჭამ და აი მივაგე ხედავ რომ ყველი ესე იწყალარწევა თაკოს ძალიან მაგრად მოეწონა მაგრამ რავი ჩვენთან იმენა ვერ გავჩნდა ბიფის თემაზე აღარ მშია ვიჯი აი ეს დასის კი გაიჩნდა იმენა როგორ შე ოღონ ერთი მინუსია გითხეს რომ 50% სასისკიო, 50% მოზარელაო. მაზიანს დაგიდებ, რომ 20% სასისკია და დანარჩენს მოზარელა. ხოლმე მომიწევს აქ მოსვლა, სათვალეები უნდა შევკოტო ჩემთვის. ესენი მაქვს, მაგრამ ესენი უბრალოდ ლურჯი შუქისგან იცავს და აღმოჩნდა, რომ მარცხენა თვალში ოდნა მაკლია. ხო და მარცხენა თვალში და ცოტა ტვინში. რომელი ნორმალური ინგლისი 400 კმ/სთ სიჩქარით მანქანებში. ხო და იმას ვამბობდი, რომ რაკუსთვისის ბოდიში იმიტომ რომ სხვანაირად ვერ დავჯექით უბრალოდ. მაგრამ რადგან თქვენ თვითონ დაწერთ კომენტარებში რომ გარეთ გადითო და რაღაცა მეთქი პატარა მინი ვლოგის თემა მოხოდოთ მეთქი და. ეხლა რა იქნება გზად კიდე რა შეგხვდება? ნახოთ. ტანტესშია. არ გამს. ისე გავერთე ჭამაში რომ ვერ მოგიყევით რანაირი იყო და როგორი იყო. ნუ გემოთი ძალიან მაგრესი იყო. აი 10-დან 10 წეღან კი ვთქვი? იმენა 10-დან 10 ორი აზრი არსებობს მაგაში. უბრალოდ მე შემდეგში აუცილებლად შეუკვეთავ იმითი რა ქვია თლიანად სასისკით და არა ნახევრად მოცარელათი თაკო იძახის რომ მოცარელათი მინდა გინდა თუ არა შემდეგშიცო მეტად თაკოს ყველი უყარს მეც ძალიან მაგრად მიყვარს ყველით მაგრამ თავისი აქვს ყველი შიგნით ცოტა ანუ კედლებზე რა ასე ვთქვა და დანარჩენი შიგნით უკვე სასისკის თემა ანუ ახლა დანტეს ვაჭრ ხო და ნუ გემოზე ბაზარი არ არის ძალიან კარგი ვქენი რომ ზევიდან მარილის და პირპილის ცოტათი ისინი დავამატე რაღაცები დანამატებები, აი უგემრიელესი გამოდგა. მაგან მისცა იმენა მთლიანი გემო, იმიტომ რომ თვითონ მოცარელა საერთოდ მარილი არა, თავიდანვე ეგ დავამუღამე რომ მეთქი ის არის მეთქი რა, ანუ ცოტა მარილი აკლია მეთქი, მამ მე იმ ზევიდან მოყრილმა რაც ზევიდან ქონა მარილი და პილპილი რო წამოიღო გემოები, მეთქი ოპ ზუსტად აი იმენა ნიზანში ხვაზე ხარ. ხო და ნუ რა ვიცი ძალიან კარგი გამოვიდა.
უბრალოდ ერთი დიდი მინუსი არის, რომ რიგი არის უზარმაზარი, მარტო ამ ადგილას იყიდება. მართლა ექსპერიმენტული პროდუქტია დღემდე, ანუ არ არის ჯერ წარმოებაში, ასე ვთქვათ, ჩოვლები გაყიდვას ჩასული, მარტო ერთ მაღაზიას აქვს. ამ შემდეგში, როცა სიტუაციაზე თუ დაემატა სიტუაციაზე ესე მაღაზიაში და იმენა დარწმებული ვარ, დაემატება, მე უკვე სახში მოტანითაც იქნება რა. ხოდა აუცილებლად გამოვიწერ ხოლმე უფრო ხშირად. ეხა რეალურად რო ვიმაზოთ და რაღაცა ბურგერზე, მაგრამ ეს გამისწორდა რაღაცნაირად. კი, ბურგერი ხორცი არის, სალათი არის და რაღაც, აი ცოტა ყველი და რამე თუ მოგინდება, მაგისთვის არის იმენა მისწრება. ძალიან გემრიელი რაღაცა არის. თან კარგად განახლებს. აი ესე კი არ რო ჩას, აი როგორც McDonald's-ის ერთი ბურგერი დაგანახლებს რა, ეხა არ გადაგაყირავს ხუაზე ხარ. ეგეთი თემა იყო. აი კარგად დანაყრებული გამოვედით. ვიზუალურადაც ლამაზი არის. საჭმელადაც ასე თუ ისე მოხერხებული არის, ჩემი ცოტა ჯოხიდან ჩამოვარდა რაღაც მომენტში. მაგრამ ანუ სასისკით რო დაითრო, მთლიანად სასისკი ჯოხზე იქნება და აღარ ჩამოგივარდება. ჰა, დანტე მიპოვა საჭე თავისთვის. მიდი мама, ატარე. დრიფჩი, დრიფჩი. ზანოს. რა არის? აა, წინ ეკრანი აქ. აა, რა მაგრა ატარებს ნახე. ნახე, იმენა ჩემს შუტოკუზე არის ჩემი კაი, რასაც მე ვთამაშობდი ზუსტად იგივე არის, ხო საბავშვო? ბოშკო. დაში ქულებსაც რო იმენა ბავშვი მყავს გონშიკი და არჯიბის მოყარული. ნეტა ვისგავს. კიდე კაი რამეში მაინც დამემსგავს. თორე ჩემია, არც ვიზუალი აქვს. ერთადერთი რაშიც მგავს, ანუ ის იმაში რომ საჭე ევასება, ჩემნაირი კუჭის მონა არის და ზინავს პოზაში ზუსტად ისე როგორც მე. დანარჩენი ვიზუალურად, ანუ როგორ გამოიყურება და რაც კოპიო დედამისი. თმების, ქოჩორი, მოყვანილობა, ყველაფერი იმენა დედამისი. შემდეგზე უფრო მაგრა დავჩალიჩდები, რომ მე დამემსგავს. აბა, მეორე არ იქნება. აჰა, ხედავ, არ და თავის დროზე იძახდა რომ 4 ბავში მინდაო, ეხა მეორე აღარ იქნებაო. ერთმაც და ეხა მე ვარ პირიქით მოხოდული რომ მეორე იყოს. ერთმაც იმიტომ ჩემი ვალიგა დეკრეტში ვარ გასასვლელი. მე ვაფშე არ გასულვარ დეკრეტში. მოკლედ ეხა ჩემთვის მინდა ერთი პატარა ყავის დანადგარი თუ ვიშოვე გამისწორდება. მაგიტომ მინდა ხოლმე რომ ანუ სახლიდან დავაგემოვნო, იმიტომ რომ ზუსტად ისე ვიღებ და ჭრიდავ, კერავ ვიდეოს, როგორც მე მინდა რომ თქვენც კარგად დაინახოთ. ვილაპარაკოთ საჭმელზე და ეხა მივედით იმენა. გადავირტყით. ვერც მოგიყევით ვერაფერი და რომ მაძღარზე უკვე რომ მორჩით ყველაფერს, მე გავიხსენე როგორი გემოები ქონდა. მაგიტომ ჯობია რომ ადგილზე. ამას აუცილებლად დავაგემოვნებთ, თუ ჩაეშვება ჩოლებრი გაყიდვაში სახში მიტანით და ასე შემდეგ, აუცილებლად. აი იმენა ყოველდღიური ბაზარი იქნება ალბათ. ფათაშორს წინა ვიდეოში ყველას გაგიკვირდა, თუ ამბავია McDonald's-ი მაგდენი რატო ღირსო და რამდენი ვიცით 130 თუ 150 ლარი დაგუჭდა McDonald's-ს ნორვეგიაში. ხალხო, თვეში $3000 გაგხელფასი. ანუ ვის უფრო ზვირი გამოსდის ახლა McDonald's-ი მე თუ თქვენ? საქართველოში არის საშუალო ხელფასი. და 1500 უწერია. Logger, yeah, shouldn't they? Idiot. ყველა ვარიანტი ნორვეგიისთვის უფრო იაფი გამოდის McDonald's-ს ვიდრე საქართველოსთვის. ასე რომ არ გაგიკვირდეთ ეს ფასები რა. მესმის რომ ყველას ძალიან ძალიან მაგრად გაგიკვირდათ. მაგრამ ნუ რას ვიზავთ? ეგრე არის. მაგალი ანაზღაურება და ცოტა პროდუქტის შესაბამისად უფრო ძვირი იყიდი. მოკლედ ეხლა შემოვედით იგივე ექსელის იმაში რა ქვია, ჩაის განყოფილებაში ასე თქვა და დავაგემოვნე bubble tea-ს ასე თქვა, სანამ ავტობუსველოდები სხვათა შორის. მუსიკები იყურება აქა და არ მინდა რომ copyright-ი დამედეს, მაგრამ ავსვიზავ. ნახოთ, იმედია რომ ესე fingers crossed რო copyright-ი არ დამედებასა. დანტე კიდე გამწარებული უყურებს ჯოზეს. სხვა არაფერი არ აინტერესებს ამ ბავშვს. ჯოზე და ჯოზეფინაზე ეპრანჭება ხოლმე იმენა. ეხა ეს ახალი სათამაშო დაითრია. მანქანის სიგნალები აქვს და რაღაცეები. ერთობა ბიჭი, იზრდება. მალე წავიყვანთ ბაღში. აგვისტოში ბაღი უწევს. ეხა არის 11 თვის, წლის ხდება მარტში. გაგვეზარდა ბიჭი. YouTuber-ებისთვის და ბლოგერებისთვის გათვლილი ზავიძენია არის იმენა პონჩი ხარ. ყველა RGB უკნა ფონი რაღაცა ძალიან ძერსკი. აქ ასწორებს რა, ანუ რიგი არ არის და არაფერი. ეხა, იმიტომ რომ იქ არის ხალხი გადასული. ხო, ეხა იქითკენ არიან ესე ხალხი გადასულები ყველა. და იქითკენ არის რიგები რა, სიწყნარი. აჰა, შეუკვეთეთ, მოვიდა ჩვენი შეკვეთა. ეს არის დოქტორ ჰიბი ქვია. ძალიან გემრიელი არის. სხვათა შორის დავამოყამე ეს კონკრეტული პახმელია. Thank you. Yeah, thank you. Thank you. Thanks a lot. უბრალოდ მუსიკა ჩავაწევინეთ, რომ კოპირაითები იმენა. ხო და ესეთი არის, წითელი არის რეალურად. დამჭირვალე არ არის, მაგრამ კაი გემრიელი არის. და არ გადაგიციოთ ამ ხა შენ ჯერე. რას ვერ ჩავჭერ შე. დედა რუტულია.
Da, și gnit are să se timp. Pata raportul e bine, romi s-a mutat pe mine, arca m-am. Pata raportul e bine, arca m-am. Da, arca m-am uitat ce au cuetau. Im gomul meu e bine, tikneba. Magram, cola se magaja, s-a zamas. Am așa, aris, este de tomis. Și au e burtebi. O gând, marm. Eu, mendea bare de isom selge. Rasul ce am zis, ha, huela magas kit, fulop, sa mă gândi, se hype și azi, aia, cocoșe mă uităm, ar fi de toi în condoge, so, netki ara, e zeni, ar fi de ani, sini, e bine. Zirit a dat blogerebi, youtuberebi, norvegelebi, blogerebi, Instagrami, TikTokerebi, da, sa șendec, huela smagata, magazat, acuia de bulia. Ta ne zeti acția, condat, ta uita, rog, în gata ceremonia zi. Eu? TikTok-ul unde? Iride to. Ce ucuete to, isau esau. Da de to, hashtag-i da de to. Da, am adam like-se, upasot moksem. Khutas like-i iqo. Khutas like-se, moksem. Meore supasot gazulebul. Khutas like-i amatu se ari arraperi. A norvegier blogerebis is gansakutsebis. Tsqveta glejva iqo imena, ravis, megoni pirlo dges gazdites. Rats utel tsez una iketebinat imdeni. Marketinguli khodi ars realuad is rom blogerebs 500 likes motkho, kho? Araperi ar ars 500 like. Da chovrebilat gagdis da zamagar ragasa saketet. Ra martevi tema ars. Sakartveloshi kide nu ai prosta. Zhan shorts vart magisgan jerjerobit, ravits. Gin sponsorebi izakhe da gin da marketinguli gatvlebi. Qvela tavis produkts prosta qinis. Rogorc qvela danarchin. Aranaeri kreativuli ragasa mitgoma ara aqt. Bubble tea rat chexeba gemoti rogori ars, itsi ai წვენი? წვენი არის რეალურად უბრალოდ, კარგად დაშაქრული წვენი არის. მე ოდნავ მაგონებს 100 კილის ჩაის ოდნავ, მაგრამ აი ოდნავ რა. ხათაშორს ადრე უფრო მომჟავო გემოს იყო, ეხა ბევრად უფრო თკბილი არის ვიდრე ნარბოლოს რაც გავს იმჯერ რა. მან ძალიან გემრიელი არის. მუშაობს როგორც ანტიოქსიდანტი, იმენა გასუფთავებს ორგანიზმს, იმენა გისუფთავებს. ხო და მაგეთ თქვი რომ პახმელიაზე არის მეთქი კარგი, იმიტომ რომ პახმელიაზე მჟავე მომინდა. რაკრას ეს დაულიე. Da, mei toaleci am mitva da sirbil, imene gautie de gaut. Echa ro dau iti, ragatsebi, da iset ragatsebi, sa cunem buecul ga da iremen, ragatsebi, ce imene, mega am hotebi, da, sa cunem ce imene, la ce imene, da, da, bled, mitomaru ureb, youtuberi, da, arhibul, magalitev, youtuberi. Mogle da, am hiarul pons, da, am taureb, prevandel videos, am zic ai pons, e gaucitau. Mogle, eseti ga mugui da bubble tea, zalian gemrieli, zalian karki, rauci. Casagrilul va zâna cărge, condoze, cădare ulebi vart, imina zâlian magari ota, hype ar simina calda, simtrilian osloși cu el magase zeps, nahet cu etui tonatro, ager halșem o video, kitha sadiri de bau, ikro sau jamdit sadiri de to, dar avit si moklet, sa interesu vlogi gamu cu video tres, imedi ai siamunat, ce am de video și au silvat tava gemunet, albatu cu etui zbolos, McDonald's veganul burgers, da, nahot, da, azrebi gamu ușit, da, pasep zeki de didat murga da irevit, imtru e sami atas cuta sidan, $5000 de aris, norvegiești s-a șoalu și am s-a valit veși, cați. Așa, ormozati dolari McDonald's-i s-a arăperi iar aris. Cargi, mă plăt, când te-a lucrat, te-am guardze, taco, dante, da, alți, mă moșe, hodram de. Pe ce aviz, da, pe ce aviz, ce mă, de pe ce aviz, ar de gaviz, cargat.